ვართ ხალხში შელახული ჟანრით. არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა დავლით. ვადგენთ განრიგს, მალე შეგატყობინებთ თარიღს, დანიშნულების ადგილს და დროს. მეფეს და პაიკს, ორივეს ერთად მოხსნით ნიღაბს და პარიკს, მსურველიც დაესწროს ვითომ კონკურენტებს, ხურდებს, კაპიკებს და ცენტებს, მარიონეტებს, ჟანგიან მონეტებს. რო აკეთებთ ვითომ შედევრს და შემდეგ ელოდებით შედეგს. ეს ტრეკი ალბათ ძალიან იმოქმედებს თქვენზე და სხვადან არ ჩემზე. რო იმუქრებით სადისტური განაჩენით, გამოირჩევით მეტისმეტად მღრალი ენით, შორიდან კბენით და ღრენით, ვითომ რო გვეძებთ, რით ვეღარ მოგვაგენით თქვენს წარუმატებლობას ჩვენ რო გვტენით. რა გაგიკეთებიათ ან საერთოდ რა ქენით ან რა შექმენით, რო ითხოვთ მეც ვიდრე კომპლიმენტს, მეც არ ვიშურებ თქვენთვის აპლოდისმენტს დანმოელით მეც. ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა დავლით. მოვდივართ ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა დავლით. წლებია მეც მივათრებ ჩემს ხურჯის და თითქოს რაღაც მიშლის ხელს მავიწყებს მოფიქრებულ სვლებს, მიკეტავს გზებს, მაგრამ მაინც ვეძებ შამათს და შენს წარეთ პაიკის და დედოფლის უაზრო კამათს. მაშინ გავალ ფინალში, როცა ვიგრძნობ თავს ზენიტში, როგორც პაიკი შეანგრევს ბაბილონის კედლებს და აღმოჩნდება 101 კუბიკში. ეს არის გარდასახვა უმოქმედობიდან ღიმილში, მოვიშორებთ ვარამსს, ავკეცავთ კარავს, დავდგავთ სასახლეს, მივცემთ სხვა სახე საქმეს, მოუპენ ნათელს, უწესო წესის დამდგენს, დანაშაულის ჩანდეს დავსჯით, მივხედავთ ამ საქმეს, თუ კი მანამდე არ გადაგვასახლეს, მივცემთ გასაღებს, სიტყვას გასაღებს, მარცვალს დასათესს, შემოგთავაზებთ, გაგიღებთ კარს, ღამის გასათევს, ვერ იხსენებს ჩვენ ლირიკებს, ან მიმიკებს, გვიკრიტიკებს, მერე YouTube-ზე მაინც ეძებს ლინკებს ქსელის. ახალი სიმღერის, მაგრამ ფიქრობს რომ არ ეკადრება ჩამორთმევა ხელის, მას ამ ჩვევით გადაჩმევის მცდელობა არ ქონია, გადარჩენა, გამორჩენა, გამორჩევას დომია, შენთვის შორია. მე კი თუნდაც ამ წამს შენთვის თქვენ სიმართლის მარცვალს მუსავს ვწარცვავ, რაც ვარ იცის ოთხმა ჯარისკაცმა. ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა დავლით. მოვდივართ ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა დავლით. ჩემს გარშემო ისევ დადრწიან პატარა წრწუნები, რომელთაც რეპს კი არა არსებობას უწუნებდი და თითქოს ეხლაც მესმის უცნაურით კაცუნები ებრძვიან ჯარისკაცებს ვიღაც ჯარისკაცუნები. სანამ დააკაკუნებდი ჯობდა მანამდე გეფიქრა რომ შენ გინდა რომ შენი ნაგავი ჩვენ შედევრებს შეგვიდარო. მე მინდა რომ გაიგო ის რასაც გეუბნები და რომ წადი აქედან თუ არ გინდა წითელ წიგნში შეგიტანო. გეტყვი რაღაცას ჩემთვის ყველა გზა ჰიპ-ჰოპში მიდის, ზოგის რომში, ზოგის ბრონქსში, ზის და თავის სიდის, ყიდის, მიდის, მოდის დრო და ვერავინ ვერასდროს ვერ გვეხება, ჩვენთვის არ არსებობს შეფერხება, ასე ხდება აქ. მოვდივართ ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. მოვდივართ ხალხში შელახული ჟანრით, მოვდივართ ხალხში შელახული ჟანრით. ჯერ გვიცანი თუ რა გჭირს, მოვედი გიყურებ აჭრილს, გავიგე მოგიწია გახდა ჩაჩის, ახლით სხვა ხარჯი შენ თუ სიხარ და წრუპე ეგ ტეკილა მესუნი ანდის ჭაჭის, განსჯის მანძილს სხვაობას მე და შენ ორივეს შორის თაობა და დროება განსჯის, დასჯის ვითომ და ვერ იცნო თბილისელები ქსელები, ნამდვილი მუსიკის მცველები, ნამდვილის მოსასმენები, სად არის მანახე ჩვენი მსმენელი, მე გეფერებით მანახეთ ხელები, იცი და მოგეხსენებით რომ ვერ დაგვადუმავთ რომ ხო ესია თქვენი სტილი ხო სიტყვების რა ხარ უხინგელი ხარ რუხი არავის უხრი მაგარი დუხი თავს და მიიღე ქსელური პასუხი. მე არ მახდენ დემონსტრირებას ჩემი განათლების. გეუბნები უბრალოდ მე რაც მაწუხებს დათქმა მინდა შენთვის ბევრი განმარტების. ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა დავლით. მოვდივართ ხალხში შელახული ჟანრით, არანაირი გვერდი სწავლით და ბევრი სწავლით. გაჟღენთილი ლირიკული ჯავრით, რჩეული ჯარისკაცები გასწავლით. წყობში ჩავლით რა.